ქართული ცეკვის ილეთით დამყარებული გინესის რეკორდი, ესეთი სასწაული ამბავი გვაქვს. ფოცხიშვილებმა რეკორდი დაამყარეს. ეს იტალიურმა გამოცემებმა, ესეთი იტალიური შოუა, სადაც გინესის რეკორდებს, ასე ვთქვათ, ტესტავენ და ჩვენმა ბიჭებმა, არაჩვეულებრივმა ნიჭიერმა ბიჭებმა, ხედავთ კადრებში, 30 წამში 22 სინქრონული ბრუნი გააკეთეს. ეს არ არის მხოლოდ ბრუნი, ეს არის ტრიალი და მუხლზე დაცემა, რაც საკმაოდ რთული შესასრულებელი არის და მოკლედ აი ამათი დამსახურებით ჩვენ მოვახერხეთ და გინესის რეკორდებში ქართული ცეკვის ილეთი შევიდა. ძალიან ამაღელვებელი იყო ამ ყველაფრის ყურება, თან პატარა ბიჭები არიან და როგორ მოახერხეს, რომ სიამაყით აევსოთ ქართველი ერი. კი ბატონო, მე რომ უყურებდი, თვალზეცნებული მომადგა. კი, თუმცა მისმა ხელმძღვანელმა აღნიშნა, რომ რეპეტიციაზე 28 ბრუნიც კი მოახერხესო 30 წამის განმავლობაში და მოკლედ წინ იზღა დაგვჩენია, რომ გავაუმჯობესოთ ჩვენი რეკორდი და ვნახოთ როგორი წარმატებით ჩვენივე რეკორდს ჩვენივე რეკორდი. ჩვენ ხო ამაში ძლიერები ვართ ხოლმე, ლაშა ტალახაძე მიგვაჩვია, რომ ჩვენივე რეკორდი უნდა გავაუმჯობესოთ ყველაფერში. არ შეძლოს ქართველის რა. ქართული ცეკვა ხო ზოგადად ახალს არაფერს ვამბობ, მაგრამ რაღაცნაირი აი მგონია რომ ასე უნიკალურად შესრულება მხოლოდ ქართველს გამოუვა, რაც არ უნდა ბევრი იშრომოს სხვა ქვეყნის წარმომადგენელს. და სხვა ყველას ძალიან აღაფრთოვანებს და სისხლსაც კი უდუღებს მიუხედავად იმისა, არის თუ არა იგი ქართველი და აი ასეთი აპლოდისმენტები დაიმსახურეს ჩვენმა ბიჭებმა და სიამაყით აგვავსეს ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის. რა თქმა უნდა, მადლობა და რა ვიცი, კიდევ უფრო მეტი წარმატება ვუსურვოთ რეკორდების თვალსაზრისით დიდ სცენაზე რომ ისინი ადგილს დაიკავებენ და ძალიან წარმატებულები არიან და იქნებიან ეს წალსახა. გინესის რეკორდის დამყარებას და ვისურვებთ კიდევ ძალიან ბევრ წარმატებებს. ფოცხიშვილებს ანსამბლს და სრულიად საქართველოს ვულოცავ ამ წარმატებას, გინესის რეკორდის დამყარებას. შრომას ყოველთვის მოაქვს შედეგი და ეგრე გააგრძელეთ ბიჭებო. გამარჯობათ, მოგესალმებით. ფოცხიშვილების ანსამბლს ვულოცავ ამ დიდ წარმატებას და გინესის რეკორდის დამყარებას. შრომის გარეშე არაფერი არ ხდება, წარმატებები ბიჭებო, ესე გააგრძელეთ. ფოცხიშვილების ანსამბლს და საქართველოს ვულოცავ ამ დიდ წარმატებას, გინესების რეკორდების დამყარებას. წარმატებებს გისურვებთ ბიჭებო, შრომის გარეშე არაფერი არ მოდის და ისე გააგრძელეთ. წარმატებები. გამარჯობა მეგობრებო. ფოცხიშვილების ანსამბლს ვულოცავ გინესის რეკორდის დამყარებას და გისურვებთ წარმატებას. აბა თქვენც. დაუღალავი შრომა ფასდება. ძალიან მიხარია და ვულოცავ ამ დიდ წარმატებას, გინესის რეკორდის დამყარებას ფოცხიშვილების ბავშვთა ანსამბლს. გამარჯობათ, მოგესალმებით. ფოცხიშვილების ანსამბლს ვულოცავ ამ დიდ წარმატებას და გინესის რეკორდის დამყარებას. შრომის გარეშე არაფერი არ ხდება, წარმატებები ბიჭებო, ესე გააგრძელეთ. ფოცხიშვილების ანსამბლს ვულოცავ გინესის რეკორდის დამყარებას და ვუსურვებთ წარმატებას მომავალში. აბა თქვენც. ფოცხიშვილების ანსამბლს ვულოცავ რეკორდის დამყარებას. ესე გააგრძელეთ წარმატებები. ფოცხიშვილების ანსამბლს ვულოცავ გინესის რეკორდის დამყარებას. ესე გააგრძელეთ. ფოცხიშვილების ანსამბლს და სრულიად საქართველოს ვულოცავ ამ დიდ წარმატებას, გინესის რეკორდის დამყარებას. შრომას ყოველთვის მოაქვს შედეგი და ეგრე გააგრძელეთ ბიჭებო. ფოცხიშვილების ანსამბლს ვულოცავ ამ დიდ გამარჯვებას. არ არის მარტივი გინესის რეკორდებში მოხვედრა და ძალიან მაგარ საქმეს აკეთებთ, შრომა ყოველთვის ფასდება და ესე გააგრძელეთ ბიჭებო. აბა თქვენ იცით, მომავალ შეხვედრამდე. ფოცხიშვილების ანსამბლს ვილოცავთ ამ დიდ წარმატებას, გინესის რეკორდის დამყარებას და მინდა გისურვოთ მომავალში ძალიან ბევრი წარმატება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ძალიან დიდი შრომის შედეგია და ეგრე გააგრძელეთ. აბა წარმატებები. ფოცხიშვილების ანსამბლს და საქართველოს ვულოცავ ამ დიდ წარმატებას, გინესის რეკორდის დამყარებას. შრომის გარეშე არაფერი არ ხდება და ეგრე გააგრძელეთ ბიჭებო, აბა თქვენ იცით. ფოცხიშვილების ანსამბლს ვულოცავ რეკორდის დამყარებას, ესე გააგრძელეთ, წარმატებები. ფოცხიშვილების ანსამბლს ვულოცავ რეკორდის დამყარებას, ესე გააგრძელეთ. ფოცხიშვილების ანსამბლს ვულოცავ გინესის რეკორდის დამყარებას, საამაყო ხალხი ხართ. ფოცხიშვილების ანსამბლს და საქართველოს ვულოცავ ამ ძალიან დიდ წარმატებას, გინესის რეკორდის დამყარებას და გისურვებთ კიდევ ძალიან ბევრ წარმატებებს. შრომის გარეშე არ ხდება არაფერი და ესე გააგრძელეთ. აბა თქვენ იცით. ფოცხიშვილების ანსამბლს ვულოცავ ამ დიდ წარმატებას, გინესის რეკორდი დაამყარეს და წარმატებები ბიჭებო, იშრომეთ ბევრი და ყველაფერი გამოვა, აბა თქვენ იცით. ვემზადებით შოუსთვის. საღოლ, დავაი, თქვენისი წარმატებები, დავაი, დავაი. აი, აქ.